სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. მოდით თქვენი ჭირიმე, მოდით აქეთ. იმერლები კახურ აქეთ გათესავები აქეთ დაჯექით, კი ბატონო, ასე, მოდი, მიდი, დასცანდით და მერე მე მოდი, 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 უცებ ქენით, უცებ ქენით, ყველა ვიცით ხალხო. ყველა ვიცით ხალხო. კარგი. რა დღეა, რისთვის ვართ აქ შეკრებილები? ყველა ვიცით. აბა როგორ? ადამიანი, რომელიც უსაზღვროდ უყვარდა მთელ სოფელს. ქალი, რომელიც იყო სითბო, სიყვარული და პატივისცემა. ასეთი ხალხი არ უნდა მიდიოდეს იმ ქვეყნად. კაი ჩალაღაჯი არის ახლა შეკვეთილი. ხო. ხაშლამა იხარშება და მწვათე იწובה. ყველაფერი იქნება ხუთიანზე, რა ვარც ეკადრებოდა იმ ადამიანს. არა, გაიხარე. შევედი მე, შენი იმედი მაქვს. აგერ ვარ. დამიძახე? მოდივარ პირდაპირ. ჩალაღაჯიო, ხაშლამა იხარშებაო და აქაც ხორცის მეტი არაფერი არ არის. ქელეხი არის თუ ქორწილი, რა თუნდა ამდენი ხორცი, ქელეხი. რა იყო, რა მოხდა? კაი ახლა. რა გინდა? რატო დაიწყე რიტი ჯერ მაგიდას გაადამჟავარ და უკვე დაიწყო წუწუნია მან თავისებურად პროგრამზე. რა გინდა? არაფერი, თუ გაიგონებდი ჯერ ერთი არ მეგონა, მაგრამ უბრალოდ ხაზი გაუსვი, რომ ამდენი ისა რა საჭირო არის ქელეხში ხორცი ვერ გამიგია უბრალოდ. აბა რა უნდა იყოს, რას ქვია რა საჭირო არის ბიჭო, რა გინდა? ბიჭო, რა ვიცი, ერთი ადამიანი მოკვდა აცხონოს ღმერთმა და რატო გაწყვიტეთ მთელი რეგიონის ცხოველები? კარგი. არა. დაანებე თავი არა, კაი, რა, მიდი ჩამოა. საჩიკო ეხა და ხო. კაი, დავა, მიდი გადაიღეთ ეხა რაღაცა შეჭამეთ, აბა დააგემოვნეთ ხო? ჩამოასხი, ბიჭო. მადლობა, მადლობა. გაშრა ყელი. აჭიკო, ერთ წუთს არ დაასხა. აბა. რა ხდება? შენ ეს ქელეხი რამდენ კაცზე გაქვს გაშლილი? ბიჭო, 250 300. 250 300 ხო და ბონდოვიჩმა გამომატანა კაი ციცქაცული კაური. მანქანაში მაქვს 220-იანით. მიდი ეხა და გავუშვათ სუფრაზე. გაიხარე დავით ის კაი ადგილასაა, იყოს მანქანაში. იყოს, დაჯექი, მოდი, ხო, დაჯექი. არ უნდა იყოს. დაჯექი, ბიჭო, ჩამოვიტანოთ რა უნდა მანქანაში კაცო ანგელოზი ვიტყვინი ვარ და გავუშვი ქელეხში. ბიჭო, იმ ღვინოს ბავშვებს უდაუსხავ და იმ კედს მიცემ ხელში, რომ ირბინონ და ითამაშონ. დამანებე თავი, დაჯექი მეთქი, აგერ ღვინო რა. ამას როგორ ეხა რანაირად მელაპარაკება, ამას როგორ პატივისცემა მინდოდა ბიჭო. პატივისცემა თუ გინდოდა დაგეტოვებია სახლში. შეხებდი ეხა? კარგი. ასიამოვნი ეხა ასეთი ადამიანი მეთქი ასიამოვნი გოგო რაღაცა მომისმინე, რა ამბავი. სიამოვნება თუ გინდა, სიამოვნება თუ გინდა, მიდი მანქანასთან დააქციე იქვე. კარგი კაცო, მართლა ეხლა. ვაიმე დედა სირცხვილია ბიჭო, რა იყო აჩიკო? უი, მე სირცხვილი არის, რაც მანქანაში გიდევს ის. დალია და გასიჯერ, რაც არის. ეხა პასუხი ა? კაი, დაანებე. აბა, ჭირის სუფრაზე არ მიყავს. რა კარგია. გადაიღეთ ხალხო ეხლა. ჩამონა რაღაცა ხო არ შეგვეშალა გოგო, კი რა შეგვეშალა, ქორწილში ხო არა ვართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხორცი არის, რაღაცა არ ასეთი არ არის ჩვენსკენ ასეთი სიტუაცია არ ნუ იცი. ამათმა ეტყობა ასე. რა ამბავი ხორცი? ქელეხის სუფრა ხო რა იყო, რა გაგიკვირდა ერთი გამაგები რა არის? ბიჭო რა გაჩიკო რა საჭირო არის ამდენი ხორცი ვერ ხვდები რა. უყვარდა ცხონებულს და მაგ არ უნდა იყოს. ბიჭო თუ უყვარდა ჩააყვალეთ მერე რა რატო ჭამთ? იმიტომ ვჭამ რომ მიუვა და მაგიტო ვჭამ. ბიჭო ამდენი ხორცი რომ მიუვიდეს და ამდენი ძროხა იმ ცხონებულს ერთი ფერმა ის არის საკლავი დაკრული და მკვდარი კი არა იქნება ინდმეწარმე შეგ არა კი ვიცი ახლა მოიცით და რასაც აბა იმერლებმა რა იცით ბიჭო ქელეხი ანუ ქელეხში ის პრასი, ჯონჯოლი, ბადრიჯანი, ის ფხალი, კაცი მოკვდა თუ ძროხა ვერ გაიგებ რა არის ბალახი გიყრიათ მაპატაკე. აბა ხო არაფერი აკლია ჩვენ სუფრას ხო არაფერი აკლია გადავხედოთ. ოხ რა ადამიანი წავიდა იმ ქვეყანაში. ქალი, რომელიც სტუმრად მიხვიდოდი, პატივს გცემდა, მოვიდოდა თან გადაგყვებოდა, მოხვიდოდი, დაგიკლავდა, არ ყავდა, იყიდი და დაგიკლავდა. არ ქონდა პრობლემა. აი ესეთი ადამიანები იმ ქვეყნად არ უნდა მიდიოდნენ რა. მომისმინე, ესენი არიან შენი იმერელი სტუმრები? ხო. ჩემი ძახლები არიან ხო ესენი? პრასი ხო არ გინდათ? პრასი თქვენი, კარგი შტრაკი თქვენი, აი ერთი წუთი ეს რას გადა? არაფერი კაცო, ასეთი მოფერების ფორმაა ჩვენთან. რა მოფერების ფორმა შემაგინა აშკარად ადამიანი. აქ თუ შეგაგინა, ესე იგი კომპლიმენტი გითხრა. ჩვენთან ეგრეა კაცო, ამას აი არ აყვე გეხვეწები ეხა. ძალიან, მაგრამ არა უშავს. ჩემო დავითი, სულ ცოტაც მოიცმინე, სულ ცოტაც და ხაშლამას გაგასიჯებ, თითებს ჩაიკვნიტავ. ო, რა ვიცი, რა ვიცი. ჩემი თუ არ გჯერა, სამ თითა გოგიას კითხე ეგეთ. და ნახავ ხაშლამა. ჯერა, უკეთეს ვერ შეჭამ. მაგრამ სანამ ხაშლა მომავა ბიჭო, რაღაცა პატარა რო გამოვიკეთოთ ის მე რაღაცა მიგზიანი ბადრიჯანი რამე არ არის ისეთი მანამდე რომ კი, კაცო, როგორ არ არის, რას ლაპარაკობ? აქედან რო გახვალთ, თბილისიდან ხო მოხვედით? დაადგებით მაგ გზასა. 350 კილომეტრი ივლით ჩახვალთ ზესტაფონში და იქ იქნება ფხალი და ბადრიჯანი. და არა, იქ რო კი ვიცით, მაგრამ ჩვენ ვიკითხეთ აქ ხო არ გაქვთ ხო შემთხვევით. გენაცვალე, აქა ეგეთი საჭმელები კანონით არის აკრძალული. ქელეხში ნუ მაცინებ როგორ ჩემ. ერთი წუთი, კარგით, აბა ეხლა სანამ ბალახს შეჭამთ, აი ეს გასინჯეთ როგორია, აი ეს გასინჯეთ. ეს რა არის? ბოზბაშია. აა. არისო? ბოზბაში. საჭმელებიც როგორი რაღაცა უზრდელური აქვთ, ხო? იცი რა მაინტერესებს, კახეთში სულ ესეთი ქელეხები გაქვთ? აბა რას ამბობ, ქალო, კახეთში ისეთი სუფრები კეთდება, მარტო ოჯახის წევრებსაც წყინთ, რო კვდებო. ვაიმე რა სიხარული. აბა როგორ მიდის საქმე სუფრაზე თქვენ შემოგევლეთ? აბა ყველაფერი კარგად. ხო, ყველაფერი კარგად არის. ჭამე, ჭამე. პატივი მივაგოთ იმ ადამიანის სურს, ქალი რომელიც იყო უნიკალური, კოლორიტი ადამიანი, ეს თევზი გასინჯე, კაი თევზი, კაი მოხარშული მე მოხარში პირადად. გამისინჯე მე თევზი. სხვათა შორის შენ ძალიან კარგად გახასიათებდა ჩვენი ადამიანი უსაყვარლესი თბილი ქალი, რომელიც შენზე ამბობდა უმაგრესი კაცი გავიცანი, უმაგრესი კაცი, ძალიან საყვარელი ადამიანი. მართლაც არ შემიძლია არ დაგენახოთ ეგეთი თბილი ადამიანი, ეგეთი ერთ წამი ხაშლა მომოდის. გადაიღეთ, მიდი მე გავედი იქ თოვა. აბა, გამისინჯე, ხაშლამა შემოვიდა. რას მიკეთებთ ბიჭო მაეთ? არა, გაიყო არ მინდა. კაი, მომეცი აბა. რა კაი ბიჭო, მეორე ჩემომთავაზე ბიჭო, რა კაი? მეორე ჩემოგთავაზო, არა წითელ ხალიჩას გაგიფენ და სერენადას გიმღერებ კიდე. რა უნდა შემოგთავაზო მეორე ხორცი ბიჭო, სულელი არის. ამას უყურე ბიჭო, მშია ბიჭო, ხაშლამა მინდოდა და კაი, გითხარი უბრალოდ რაღაცა მეორე დადექი, დავიტიჭ ეს პური მიაყოლე, დადე თეფშზე იყოს უბრალოდ ეს მიიტვი, ეს შენი ჭირი მიაგერე, ეს ხო არ გინდა ცოტა შემაწუხე ბიჭო, რა აბა მან დამიყიდე. კარგი ბიჭო. მაგდენი ყურადღება შემოგაქცე მე რაღა ვჭამო მერე. ეს რა. ვაიმე. არა, ნუ ეს უბრალოდ რაღაცა ზრდილობა არის და ეტიკეტია, რომ ადამიანს ზრდილობა კი არა, გენაცვალე, ეგ საჭმლის გასაღება. იქ იმდენი ბალახი უწყვიათ ხოლმე, ბიჭო. ეს ბალახი ჭამე, მიდი აბა ის ბალახი გადაიღე. ხორცსა რაც უნდა ხალხო დაძალება, ხორცი უნდა ჭამო. ოჰო. აი და ისა დანა არ დევს, ხო? დედა მოვა, დანა რაც მინდა, ქალო. რატო არ დევს დანა? ეგ ემან ხაშლამა, ამოუღე ძველი და გაიჭერი. დანაც ეგაა თეფში და ჩანგალიჩა. უნდა ასწავლო რა. რა ჭამო. კაი, რაღაცა შეჭამე რა, ვიცი. ნუ რა კარგია. აბა, რა შვები, აბა როგორ ახარ? ბიჭო. რა შვიდა, აბა ეგრე, აბა ვიტანჯებით ამ ცხოვრებაში. ხან კარგად, ხან ცუდად. ო, აბა. გასაკეთებ. ერთი წუთი, რა კი, კი. ბოდიში, რა საქმე? აბა. ვის ელაპარაკები? ველაპარაკები, რა არის? ხო და ვის ელაპარაკები? ხაშლამა. რას ვთქვი ხაშლამას ელაპარაკები? ბიჭო, თვითონ შემოვიდა კონტაქტში, ხო უყურებ ისეთი ხაშლამაა, გამცა პასუხი ველაპარაკები, მეს რა პრობლემა არის? ვაიმე. რა არის, ვერ გავიგე. არაფერი. მოდი შენ ამას ელაპარაკე. მიდი. აბა რა. ნა. რა შვები, როგორ ხარ? რა ვიცი, გზა იყო მაგარი დამღლელი. რა ხელები ჩამოვედით, მაინც ხო იცი რა რა შენ ბალახს ელაპარაკები ბიჭო? შენ ხორცს ელაპარაკები და მე ბალახს რო დაველაპარაკო რა უჭირს და ჯერ ერთ-ერთი ჯონჯოლი ბალახი არ არის თქო მე რამდენად უნდა გითხრა შენ? კარგი ბიჭო. აბა რა არის ბიჭო ბალახს ელაპარაკები აბა რა შვები გიჟია ეს ვინ არის? ეს ბიჭო ხორცი კი არა პიროვნება არის ბიჭო ეს არის იუნესკოს მიერ პირადი ნომერი აქვს მინიჭებული ამას ბიჭო ვერ უკვე გელაპარაკება გესაუბრება ბიჭო უხ შენ ერთი გამასინჯი შენი პირადი ნომერი ერთი. მომიტანე ხაშლამა. რა არის ეგეთი უნდა ვნახო გოგო რა. აბა ჭამე. აბა გასინჯე აბა გასინჯე. მაჩვენე ერთი ხო იღრევიან. ო არჩევა კი ცოდნიო მიდი. არ კაია? აბა. გემრიელია? მარ არის ბიჭო. ჯერ სადახარ? ისეთი ღვინო დაგალევინო ცოტა ხანში დედა მოუვა გაძახებინო. არა. არა, მაგარი. ღვინო მართლა კარგი გაქვთ, რაც მართალია, მაგრამ წყალი მინდა რომ დავლიო რა, აი ჩვეულებრივი წყალი რომ მოვატანინოთ თუ შეიძლება. ჩვეულებრივი წყალი რასა იქვია, აბა გამარკვიე. ანუ ჩვეულებრივი. ანუ წყალი ჩვეულებრივი. როგორი არის ქალო ჩვეულებრივი? რა ვიცი, ყველაფერში ხორცია და ხორციანი რო არ იყოს რა, ხორცის გარეშე წყალი თუ გაქვს, რო დავლიო. მოკლედ რა, იმერლებ ბიჭო, იუმორი და ფხალია აქვთ მაგარი. ერთი წუთი რა რა არის ახლა ერთი წუთი. მართლა მაგარია. რა არის მართლა მაგარი რა. კაი, არ დაიწყოთ ეხლა. რა არ დავიწყო გოგო, იუმორი რა რაღაცას მე მიხოდამაროს ანეკდოტების გარდა არაფერი არ გაქვთ რა, რაც ქვია. ვის ეუბნები მაგა ჭიჭიკია და ბიჭიკიას მეტი არ იცით არაფერი იმერლებო მე ანეკდოტი ვის ეუბნები? ვინ არ ვიცით ბიჭო, ვინ არ ვიცით? ვინ და თქვენ? შენ ხო არ დაგავიწყე ქუთაისის პირველ გიმნაზიაში რა ხალხის აჩუნდი არ დამიწყებია ვიცი ზეპირად ვიცი გამანებე თავი და ისეც ვიცი რომ იუმორის საკვანი პირველად იმერეთში დაიწყა ხა. აი ეგ მართლა ეგრე იყო კი. ხო, აი თუ არ იცის. ხო. რანაირად მოგიდგეს ადამიანს და მოგილბურს გული. ხო შეგძლებია. ვაიმე. ეს თამადა კაცო. ყველა სადღეგრძელოზე მამას რატო ელაპარაკება? მამას? ხო, მამას ახსენებს რა, მიმართავს. საიდან მოიტანე, აბა? აი წეღან რო ამბობდა სადღეგრძელოს, დედმამიშვილებს გაუმარჯოს, მა არ უნდა გაუმარჯოსო და ეს მა, ანუ მამას მიმართავს? არა, კაცო. მა რო არა თქვას, მარა უნდა თქვას. ეგრე არ არის? მარა. გოგო. მაგას ამბობს სიტყვის მასალად. მამას არ მიმართავს ეგა, გაიგე? ვაიმე, სიტყვის მასალას რა უმარიფათო გქონებიათ? ერთ წუთი რა, ბოლოში რა თქვი? გქონებიათ. ეგა რას ნიშნავს, ბიჭო? აა, გქონებიათ? ხო, ეგა. გქონებიათ, ანუ იგივე ფორმაა, რაც ნაყვარება, ნამტირალა. ანუ იცი როგორ არის მესამე პირის მეორე თურმეობითი ზმნის ფორმა, ანუ აი როგორ აგიხსნათ, აი არ ვიცი კახურად როგორ აგიხსნათ. რა გოგო, რას ლაპარაკობთ? მე მგონი დედმამიშვილების სადღეგრძელოზე მკითხა რაღაცა. აჰა. აბა რა ხდება სუფრაზე, როგორ მიდის საქმე? მე ვენა. ოხ დედა რა ქალი წავიდა იმ ქვეყანაში დღემდე არ მჯერა. არ მჯერა, ასეთი პატივსაცემი ქალი. ბავშვებსაც რო გული დაწდათ, უფროსებსაც, შუახნის ხალხსაც რო გული დაწდათ. როგორი ხაშლამა იყო ჩადნაპირში, ა? კი, ძალიან. დედა, მაგარია, უნდა გასიჭო, ბიჭო, აბა რა უნდა. ძალიან გემრიელია მართლა. ოხ შენ გენაცვანე. ვაიმე, ეს ვინ იყო? ეს შილა იყო ქალბატონო, ძალიან ცხელი და ჩაირბინა აცივებს ბიჭი. აა. ის ანუ შილა ხო. აუ შილა ძალიან მიყვარს, ანუ შემოვა ხო? ხო, შილა შემოვა, მერე თამადა იწვევს ბოლო სადღეგრძელოს და აუცვით აქედან დედა მოუვა, დავაი. ჰა? ხო, ეგრე იქნება რა. მე გავედიქი თუ არა. ერთი წუთი, რა დამოკიდებულება არის, რას ქვია აუცვით აქედან რა არის ბიჭო? რა და შილა ფლავის შემდეგ აქ სუფრა მთავრდება და თავი კაცმა კორექტულად გითხრათ რომ რომ რჩება შილა წაბრძანეთ. მან როგორ გინდა აბა? ანუ აუცვით აქედან კორექტულად გითხრა? კი, ეგაა კორექტული მიმართვა, თორე თუ ვერ გაიგეთ ეხა მერე ეს ანუ რო გითხრათ ეგ თუ მაგას თუ ვერ გაიგეთ მერე შემოვა არაკორექტულად და აბა ეხა დავაი დროზე აქედან დაახვიეთ სანამ გამვლელი გამოვლელი ვარ ეს პირდაპირ. ხო, მა. რა ეგ აბა. ჩვენთან ეგრე იციან. რავი, მაგას აუცვით ჯობია, მაშინ იყოს აუცვით. მაშინ შილა თუ მოვა და მთავრდება სუფრა? ხო, რამე ხო არ გინდა. ტყემალი იქნება მან სადღაც. რო? ტყემალი რომ მომაწოდო თუ. ტყემალი რა თქმა უნდა. ბიჭო, მიყვარს მოხარშულ ხორცთან ტყემალი. მოხარშული ხორცი სად ნახე? მოხარშული ხორცი ხაშლამა. მოხარშული ხორცი არ არის. აი ხო არ ეხა ღირს ის მართლაც სადმე ტყემალი ვნახო და ჩავახჩო ესა იმ ტყემალში ბიჭო. რა თუნდა ბიჭო ტყემალი ხაშლამას ან რა თქვი რა არისო ხაშლამაო? კაი აღარ მოხარშული ხორციო ხაშლამაზე ამ შენ ბიჭო შენ მე რამდენად უნდა იყოს რა რა არის ბიჭო მოხარშული ხორცი გამოდი გაიყვანე დარბაზის გარეთ გაიყვანე ამას მივხვდი რა რა კი არა გამოდი ბიჭო შენ მოხარშული ხორცი კი არა ვინ არიან ესენი რა მთელი დღე ამ მშიერი ვარ. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.